Ce sont aussi en traverse. Yes. Yes, monsieur. Kartoli Erisa Moqoshvilis Patapulchuladis 60 წლის იუბილე გრანდიოზულად აღინიშნა. 12 თებერვალს სპორტის სასახლეში სახელოვნებო ინდუსტრია არტბალასის ორგანიზებით მსოფლიო ბანის იუბილესადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა. გრანდიოზულ კონცერტს, რომელიც ფრანგულ და ქართულ ენებზე მიმდინარეობდა, მსოფლიოს კინოლეგენდა ალენ დელონი გაუძღვა. კონცერტში მონაწილეობის მისაღებად საქართველოს 15 ქართველი და უცხოელი საოპერო ვარსკვლავია სტუმრა. საგანგებოდ კონცერტისთვის სპორტის სასახლეში პირველად აშენდა ვიოლინოს გასაღების ფორმის უპრეცედენტო მასშტაბის სცენა. გაერთიანდა თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრისა და ევგენი მიქელაძის სახელობის თბილისის სიმფონიური ორკესტრები, რომელთაც ორი დირიჟორი, ჯანლუკა მარჩიანო და ნიკა რაჭველი დირიჟორობდა. ქართულად მისამების შემდეგ ალენ დელონმა სცენაზე იუბილარი პაატა ბურჭულაძე მიიწვია, რომელსაც დარბაზში მყოფი მსმენელი დიდი ოვაციით შეეგება. მიუხედავად საზოგადოების მხრიდან ორგანიზატორების მიმართ გამოთქმული საყვადურებისა, რაც კონცერტის დაგვიანებით დაწყებასა და სპორტის სასახლის დარბაზში შესვლას უკავშირდებოდა, საღამომ სრული აშლაკითა და მქუხარა ემოციებით ჩაიარა, რითაც საზოგადოებამ კიდევ ერთხელ გამოხატა უდიდესი სიყვარული იუბილარისადმი. ნინო მაჩაიძის, მაყვალა ქასრაშვილის, იანო თამარი ალიბეგაშვილის, ანიტა რაჭველიშვილის, თამარ ივერის, ნინო სურგულაძის, მარიკა გულორდავას, თეონა დვალის, ნანა მირიანი ქავთარაშვილის, ოლგა ბოროდინას, ირინა მაკაროვასა და ლიანა ისაკაძის გამოსვლებს მქუხარა ემოციები აცილებდა. თუმცა მთელი საღამოს განმავლობაში საზოგადოების განსაკუთრებული სიყვარული ფრანგის სტუმრისადმი იყო მიმართული. კონცერტის გამართვამდე ერთი დღით ადრე ალენ დელონი მედიას შეხვდა. მსოფლიო კინოლეგენდამ პრესკონფერენციაზე გულწრფელად გვისაყვადურა ქართველებს. ცხოვრებაში პირველად ვარ საქართველოში. ეს მე არ უნდა მისაყვადურო. უსაყვადურეთ ქართველებს, რომლებმაც ადრე არასდროს დამპატიჟეთ. რატომ? წარმატება რომ მქონდეთ, ცხოვრებაში უნდა გააკეთოთ ის რისიკეთების სურვილიც ნამდვილად გავ. ჩემი პრივილეგია ის იყო, რომ მთელი ცხოვრება ვაკეთებდი იმას, რაც ძალიან მიყვარდა. სოფლიოში მილიარდობით ადამიანია ისეთ მდგომარეობაში, როდესაც აკეთებს ისეთ რამეს, რაც საერთოდ არ უნდათ. არსულთ. თუ ნამდვილად გიყვართ ის, რასაც აკეთებთ, და თუ ყველაფერს აკეთებთ ამისთვის, იძულებულიც ხართ, რომ წარმატებაც ჰქონდეთ. ალენ დელონმა ღიად ისაუბრა თავის განვლილ და ამჟამინდელ ცხოვრებაზე. ჩვეული გულახდილობით უპასუხა ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვას თანამედროვე კინემატოგრაფიასთან დაკავშირებით. მაინც და მაინც არ მიყვარს. კინო, რომელიც მე მიყვარდა, ეს იყო წითელი სავარძლებით მოწყობილი კინო დარბაზი, სადაც შუქიქრებოდი, იყავი შენ შეყვარებულ გოგონასთან, თუ საცოლესთან ერთად, და ოცნებობდი. ახლა კინო დარბაზში აღარ ოცნებობ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ალენ დელონის საპატრიარქო რეზიდენციაში 11 თებერვლის საღამოს მიიღო. მილიტარად მოსავლენით საქართველოს ეკლესიისა და პირადად ჩემი საქმეებით. ეს არის პირველი ვიზიტი ხენი საქართველოში. საქართველო ვიცნობ თქვენ, შეიძლება უფრო მეტად ვიდრე სხვა ქვეყნები და სხვა ერები, და ძალიან უყვარხართ. ჩვენ ბედნიერი ვართ, რომ
ხვალ ვიზეიმებთ ბატონ ტატას სამოსეიმილე მეარმამდეი წლისა ასე რომ მთელი საქართველო ზეიმობს მისაიბილეო تاريخ دا تبيني كامو بزانبا اس ورمغت ديدي زيمي اس اخر تلوش غيرتي يقص تخيني بارلوك كان أنا ეს ნამდვილი პატევია ჩემთვის. ბედნიერი ვარ აქ ყოფილი. ჩემს ცხოვრებაში პირველად ხდება რომ ასეთ სიტუაციაში ვიმყოფებ. თქვენ უწმინდესობა, მე აღარ ვარ ახალგაზრდა ადამიანი. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ჩემი ასაკიდან გამომდინარე, ცხოვრებაში უკვე მაქვს გარკვეული გამოცდილება, მაგრამ ჩემს თავს ასეთი მნიშვნელოვანი რამ პირველად ხდება. როცა მე ვცხოვრობ ამ წუთებით, თქვენი და პაატას წყალობით, ღმერთი გფარავდე და ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ მას შემდეგ, რაც დედამიწაზე ვარ, მხოლოდ ღმერთი მფარავს და ღმერთი მიცავს. ერთ რამეს თქო ღმერთმე, ძალიან მოკლედ. თქვენი თავი ხო ჯანმრთელად და კარგად. იმიტომ რომ ეს არის გარანტია იმისა, რომ სამართლე კარგად ხართ, ჩვენ ყველანი ღმერთის ფარულობის ქვეშ ვართ. რაც შეეხება ჩვენი ძალიან დიდი პატივსაცემის სტუმრის შემოგზავნებას საქართველოში, მე ვერც კი ვიფიქრებდი ჩემ ცხოვრებაში, რომ მე ასეთი პატივი მექნებოდა, რომ ჩემს დაბადების დღეზე ის ადამიანი ჩაუბრძანდებოდა, რომელიც ჩემი ახალგაზრდობის, ბავშვობის და ყველაფრის რაღაც ძალიან დიდი ოცნება იყო და მე ვბაძავდი მას. საქართველოში ალბათ არ არის არც ერთი ახალგაზრდა ბიჭი ჩემი ასაკის, ხოლო შემთხვევაში ახალგაზრდას ვიძახი, რომ არ ბაძავდეს მას და მის გმირებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, ვინც მე მიგოცავს და კიდევ ერთხელ შევთხოვ ღმერთსა თქვენი თავი კარგად მოყვეს. საპატრიარქოში მისაპატივსაცემოდ გამართულ საღამოზე მსახიობმა პირველად მოისმინა ქართული საგალობლები, მათ შორის მისი უწმინდესობის ილია მეორის ღვთისმშობლისადმი მიძღვნილი ავე მარია და სანქტუსი, ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის გუნდმა ალენ დელონისათვის ქართული ხალხური სიმღერები შეასრულა. სურვებთ რომ მას მდგომარეობა გამრავლდეს დიდხანს მრავალ შემდეგ. მისმა უწმინდესობამ ფრანგის სტუმარი სპეციალური საჩუქრებით დააჯილდოვა და დალოცა. ილია მეორესთან შეხვედრამ დიდი პატივი და სიხარული მომანიჭა. ალენ დელონმა საქართველოს 13 თებერვალს დატოვა. ქართულ ხალხს კიდევ კარგა ხანს ემახსოვრება მსოფლიო კინოლეგენდა, რომელიც საქართველოში პირველად და ვიმედოვნებთ არა უკანასკნელად საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი ქართველის პაატა ბურჭულაძის იუბილესთან დაკავშირებით ესტუმრა ჩვენს ქვეყანას.